აიღო მინ არხეული. ამბობდნენ შოთას ნაჩუქარს. დაჯდა თამარი და სულთანს. ასე მისწერა პასუხად. რა გითხავს? რა მოგიჭორავს? რას მეშარები შორიდან? Ой, убрало цилс мцамеб, албат сисхлис гра могинда. Албат сисхлис гра могинда, торем маш риствис исурве, ро могечмаха асети умагалито сицруе. Ой, угнуро нукарди. Цин мидзевс шენი барати. Каравши мослас мибрзанеб, кациჭამია ჯალათი. Მოვდივარ. Маграм სხვა გვარად. Თავად გაიგე და მიხვდი. მოვდივარ ჩემის ლაშქრითა თუ ვაჟკაცი ხარ და მიხვდი. მოვდივარ შენს დასასჯელად თავლაბ დასხმულო თავნება. Და გამარცხებ. Და დაგიცხრობ მაგ უშნო ამ პარტავს.